ჩვენ თუ ეხლა ამ ვიდეოს უყურებ და ეს ვიდეო თუ შენც გვერიოზია, მოდი ვნახოთ როდის დალაგდება თქვენ შორის ურთიერთობა. კონფლიქტური ფონები იქნება და ჯერჯერობით დალაგება არ ჩანს, იმიტომ რომ რაღაცები არეული ფონები არის. სიტუაციურად ცოტა დაუსტაბილურებელ ფონში ხართ, თვენახევარში ურთიერთობა შეხვედრას მოიტყობს და თვენახევრის შემდეგ უკვე დასტაბილურდებით და დაალაგებთ იმ ფონს, რაც აქამდე ვერ ალაგებდით. ერთი თვის განმავლობაში სჭირდება, რომ ეს ყველაფერი განსაზღვროთ და მერე ნელ-ნელა თავის კალაპოტს ჩაჯდება ყველაფერში. გრძნობაში რა აქვს ადამიანს, აბა ეს ჩამოუყალიბებლად რო იქცევა. გრძნობაში მისთვის მნიშვნელოვანი ადამიანი ყავთ, ვერ გეტყვით, რომ უძლიერეს და უძვირფესეს სიყვარულს გრძნობთ. მაგრამ სიჩუმეშია იმის გამო, რომ ვერ ხვდება რა უნდა თქვენგან. საბოლოო ჯამში აი ვერ ჩამოყალიბდა რა უნდა თქვენგან. და ეს ვერ ჩამოყალიბებული ფონი მიიყვანს იქამდე, რომ თქვენ დაიღალეთ ამ ფონით, თქვენ ეხლა მოისროლეთ, რომ აი აღარ გინდათ ეს მოცემულობა, უთხარით, რომ ან ყველაფერი, ან არაფერი, ეს ჩაფიქრებულ ჩაღონებულია და ამ შემთხვევაში ფიქრობს, რომ ბედისწერა ხართ მის და ამ ყველაფერზე დაფიქრდა და ჩაფიქრდა. მაგრამ სიყვარული, არაღიარებული სიყვარული აქვს საკუთარ თავთან თქვენს მიმართ. მადლობა ყურადღებისთვის. ხვალამდე 30 დეკემბრამდე 50%-იანი ფასდაკლება მაქვს სრულ დიაგნოსტიკაზე და ვინ მის ჩაწერა თუ გსურთ, შეგიძლიათ რომ მოასწროთ ერთი დღე დარჩა სრულ დიაგნოსტიკებზე ფასდაკლების. მადლობა.